დღეს ვიმყოფები ცენტრალურ მაგისტრალზე, სადაც მდინარე ქსანზე გადაუდებელი აუცილებლობიდან გამომდინარე მიმდინარეობს ხიდის რეაბილიტაციო სამუშაოები. უნდა აღინიშნოს, რომ აღნიშნულ ხიდზე დაზიანებული იყო ბეტონის დამცავი ფენა, დარღვეული იყო იზოლაცია, რაც სისტემატურად იწვევდა სავალი ნაწილის დაზიანებას და არ იყო უზრუნველყოფილი უსაფრთხო გადაადგილების პირობები. 5 ივნისს გავაკეთეთ განცხადება, დავიწყეთ სამუშაოები ხიდის რეაბილიტაციო სამუშაოებთან დაკავშირებით, სადაც დაწესდა, ასე ვთქვათ, შეზღუდვა ცალ ზოლზე. დღეის მდგომარეობით ფაქტიურად ბეტონის სამუშაოები დასრულებულია, რაც მოიცავს არსებული დაზიანებული ფენის მთლიანად დარღვევას, მოხსნას, ახალი არმირების მოწყობას და შესაბამისად ბეტონის ჩასხმას. დღეის მდგომარეობით უკვე სრულდება აღნიშნული სამუშაოები. ტექნოლოგიური პროცესიდან გამომდინარე დაველოდებით 10-14 დღე, რათა ბეტონმა მიიღოს შესაბამისი სიმტკიცე, რის შემდგომ მოეწყობა ასფალტ-ბეტონის საფარი და აღნიშნულ ზოლზე გაიხსნება მოძრაობა. შესაბამისად, აღნიშნულ ზოლზე მოძრაობის გახსნის შემდგომ ანალოგიურად მეორე ზოლზე მოხდება ანალოგიური სამუშაოების განხორციელება. სამუშაოების დაჩქარების კუთხით იმედს გვაძლევს ის, რომ დღეის მდგომარეობით 60%-ზე უკვე სამუშაოები შესრულებულია, დარჩენილი არის 40%-ზე. სამუშაოების სრულად დაასრულება დაგეგმილი არის მიმდინარე წლის 5 აგვისტოს და 8-ს შემდეგ უზრუნველყოფილი იქნება ავტოტრანსპორტის შეუფერხებელი და უსაფრთხო გადაადგილების პირობები.